გამარჯობა ბიჭებო, ხომ არ გაწყვეტინებთ? აბა როგორ მიდის თქვენი ვარჯიში? გამარჯობაები. კარგი, მე აქედან უნდა წავიდე. ბიჭებო, აბა თოკზე ყველაზე დიდხანს ვინ ეკიდება? სმაილ, დარწმუნებული ვარ შენ, არა? არა, ზუსტად ერთნაირად იყვნენ. ზუსტად 21 წუთი და 5 წამი. რომეო, შენთვის არ მიკითხავს. სმაილ, ყოველთვის ვიცოდი, რომ ყველაზე მაგარი კალათბურთელი შენ იყავი. მოიცა, რა ხდება, სმაილს რატო ეფლირტავება? რა იყოთ, რას მიყურებთ? მიდით, მოშორდით აქედან და შენ დარჩი, ლაპარაკი მინდა. ვა, ეს რაღაც ახალია. კარგი მეგობრებო, ჩვენ წავალთ. მასკოტ, შენც წამოდი. მოვდივარ. რამდენი ხანი გავიდა, როდის დაბრუნდებიან? გამარჯობა მასკოტ, რას ელოდები? დღეს ვარჯიში არ იქნება, ძალიან გვიანია მასკოტ, დაიძინე, კარგი? არა, აქ ვარჯიშის გამო არ დაბრუნებულ ვარ. ხო იცი ტრენერიები რასაც აკეთებს? დიანა, ხო იცი? ვიცი მასკოტ, მისი საქციელი ძალიან უცნაურია, ნერვები მომიშალა. რაც უნდა ჩემი მეგობრობა, მაინც ვერ გავიგე. მასკოტ, არაფერი არ თქვა, ები რაღაც სხვა არის. არა გოგვება, მაგაზე არ ვიძახი. მოკლედ დიანა, დღეს მთელი დღე სმაილს უყურებდა. შენ ყოფილ სმაილს. რა? ვაუ. მოიცადე, როდის? ხო, დღეს ვარჯიშზე როცა კალათბურთელები ვარჯიშობდნენ, სულ იქ იდგა და სმაილს უყურებდა. თან უღიმოდა და ერთ მომენტში თვალიც ჩაუკრა. შოკში ვარ. მადლობა მასკოტ. გოგოებო, თქვენი აზრით რა უნდა? ეგ მხოლოდ ები მიცის.